როდესაც ჩვენ ვაფასებთ ახლა 2022 წელს, მიჩნდება კითხვა, სად შეიძლება დაყოფილიყავით ჩვენ? აი ამ პროცესში, როდესაც გლობალურად ყველაფერი შეიცვალა და სად აღმოჩნდით? Საღამშვიდობის, ნინო, მადლობა მოწვევისთვის. მე მგონია, რომ ჩვენ არამხოლოდ 2022-ის შეფასებისას ვიქნებოდით 2022 წელს პრინციპულად სხვაგან, არამედ ჩვენ რო ყოლოდა ეროვნული ხელისუფლება, მრავალი წლის წინ უკვე სულ სხვა პერსპექტივის გზაზე ვიქნებოდით, დღეს როგორც სახელმწიფო, დღეს როგორც ქვეყანა, და ვიქნებოდით 2022 წლის 24 თებერვალს გაცილებით უფრო მომზადებული სახელმწიფო. იმ მოვლენების პარალელურად, რაც ჩვენგან დამოუკიდებლად განვითარდა და რაც ჩვენთვის ძალიან დიდი შესაძლებლობების ფანჯარა აღმოჩნდა, რომელსაც ვერ ვიყენებთ, იმიტომ რომ მთელი ამ წლების განმავლობაში სახელმწიფოში არაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ მზადყოფილიყო იმ მომენტისთვის, როდესაც რუსეთი დასუსტდება, მზადყოფილიყო იმ მომენტისთვის, როდესაც პრაქტიკულად ბოლო, რა ვიცი, რამდენიმე ათეული წლის მანძილზე მსოფლიოს არ ახსოვს ასეთი კონსოლიდირებული დასავლეთი, არ ახსოვს დასავლეთის ასეთი ყურადღება რეგიონისადმი და ჩვენ პრაქტიკულად ხელიდან გვეცლება ის შანსი, ის ისტორიული შანსი, რისთვისაც მთელი ამ წლების განმავლობაში როგორც სახელმწიფო, ისე ქართველი ხალხი იბრძოდა, ცდილობდა, თავისი წვლილი შექონდა, რომ ჩვენ პირველ რიგში წელს შესაძლებლობა გვქონოდა განხილულიყავით იმავე კონტექსტში, რა კონტექსტშიც განიხილება უკრაინა, ჩვენ შესაძლებლობა გვქონოდა დაახლოების გაცილებით უფრო სწრაფი ნაბიჯები გადაგვედგა და უფრო მეტიც, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ რომ მომზადებული შევხვედრილიყავით რუსეთის ასეთ მოულოდნელ ვარდნას, მაშინ ჩვენ დღეს რეალისტური შესაძლებლობა გვექნებოდა, რომ განხილული ყოფილიყავით არამხოლოდ როგორც ევროკავშირის კანდიდატი, არამედ როგორც ნატოს წევრი, ნატოს წევრობის კანდიდატი სახელმწიფო. ჩვენ ეს შესაძლებლობები არ გავუშვით ხელიდან შემთხვევით. ის რაც უკრაინაში უნდოდა პუტინს ომის დაწყებამდე და რასაც ახლა ის სამხედრო ძალით ებრძვის, პრაქტიკულად ის რეალობა მას დაუდგა საქართველოში, იმიტომ რომ მისი ერთადერთი ამოცანა ამ ეტაპზე იყო, რომ საქართველოს სწორედ ეს პერსპექტივა არ ქონდეს, რისი შესაძლებლობა შეიძლებოდა. ამას დღეს მდგომარეობის პრობლემა არ მიაღწია. საქართველოში დღეს არის ზუსტად ის სტატუსი, რა სტატუსითაც პუტინს საქართველო აწყობს რეგიონში და ეს არის, რომ ჩვენ გაცილებით უფრო შორს ვართ მიუხედავად გაცხადებული პერსპექტივისა ბრუსელის მხრიდან, ჩვენ გაცილებით უფრო შორს ვართ ევროინტეგრაციის პერსპექტივიდან და გაცილებით უფრო შორს ვართ ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან დაახლოებისგან, ვიდრე ეს თეორიულად შეგვეძლო წარმოგვედგინა აქამდე.